9 დეკემბერს თბილისში თავისუფლების მოედანზე აქცია იგეგმება. Ორგანიზატორები აქტივისტები არიან, ამბობენ რომ აპირებენ კიდევ ერთხელ გამოხატონ პროტესტი საქართველოსა და თბილისის თავრობის ლიდერების მოქმედებებისა და განცხადებების მიმართ. Პარალელურად ვრცელდება პეტიცია, რომლითაც ორგანიზატორები ითხოვენ მერიის მიერ შერჩეული სლოგანი „მშვიდობის ქალაქი“ შეიცვალოს ადეკვატური სლოგანით „სოლიდარობის ქალაქი“. Სწორედ ამ ინსტალაციასთან გეგმავენ მოქალაქეები აქციას, სადაც ასევე 9 დეკემბერსაა დაგეგმილი მისი განათება. Ამასთან დღეს აქცია მთავრობის ადმინისტრაციასთანაც არის დაგეგმილი, ამჯერად პროტესტის ორგანიზატორი ლელუს ახალგაზრდული ორგანიზაცია. Რა გეგმები აქვთ ახალგაზრდებს და აქტივისტებს? Კეთი ნადიბაიძე მუშაობს დღეს ამ თემაზე, ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. 9 დეკემბრის აქციის ორგანიზატორებს სამზადის აქციისთვის უკვე დაწყებული აქვთ, როგორც ისინი გეუბნებიან, ამზადებენ 170 მეტრის სიგრძის სპეციალურ ბანერს, რომელსაც შემოავლებენ თავისუფლების მოედანზე დამონტაჟებულ საახალწლო ინსტალაციას და თბილისის მერიის მიერ მოფიქრებულ სლოგანს „მშვიდობის ქალაქი“. Სწორედ ამ სლოგანს აპროტესტებენ აქციის ორგანიზატორები და ის მოქალაქეები, რომლებიც პარასკევს 9 დეკემბერს 8 საათზე ამ აქციას შეუერთდებიან. ისინი ამბობენ, რომ საქართველოს მთავრობის და დედაქალაქის მთავრობის, თბილისის მერის გადაწყვეტილება ამ სლოგანთან დაკავშირებით დაცლილია სოლიდარობისგან უკრაინელი ხალხის მისამართით. სწორედ ამიტომ ისინი მოითხოვენ ამის შეცვლას. შემთხვევითი არ არის 9 დეკემბერი აქციის თარიღად შერჩეული, რადგან სწორედ 9 დეკემბრისთვის აქვს თბილისის მთავრობას დაანონსებული საახალწლო განათებების და განათება საახალწლო ინსტალაციები, მათ შორის თავისუფლების მოედანზეც. გარდა ამისა, ამავე მოთხოვნით რამდენიმე დღეა უკვე პეტიცია შექმნილი სოციალურ ქსელში და მოქალაქეები ხელს აწერენ ამ პეტიციას ამ სლოგანის შეცვლის მოთხოვნით. ერთ-ერთი მათი ვერსია არის, რომ მაგალითად „მშვიდობის ქალაქის“ ნაცვლად სლოგანი იყოს „სოლიდარობის ქალაქი“. 1000-მდე ხელმომწერი ყავს ამ პეტიციას. Უფრო მეტია საჭირო, მე მგონი, ვიდრე პროტესტი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სახეზე, გვაქვს ქართული სახელმწიფოს შლა. გეგმა ზომიერი, ეს არ არის თქმა იმისა, რომ ესენი მაჩანჩალები არიან და უბრალოდ არ გამოცდა, რა ეს არის. გეგმა ზომიერი დაშლა ქართული სახელმწიფოსი, სახელმწიფოებრიობის, გარდაცვლილ, დაღუპულ ადამიანს და მხედრულ პატივს რო ვერ მიაგებს, ეს უკვე ნიშნავს ძალიან დიდ კატასტროფას ჩვენ სახელმწიფოებრიობის. საკადრისი პასუხი ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაეცეს ამ საზარელ მოქმედებებს, რომელსაც ქართული ოცნება ჩადის. ეს დაახლოებით იგივეა, რომ რომელიმე ქვეყანას მეორე მსოფლიო ომის დროს ეთქვა, რომ ჩვენ ვართ მშვიდობიანი ჰიტლერის პირობებში. ჩვენ გაგვიჯიქთა, ფაქტია, ქართული ოცნება და იმ სლოგანის მომხსნელები არ არიან, რეალობას რომ შევხედოთ თვალებში, და ჩვენი მიზანი არის, რომ კიდევ ერთხელ დავანახოთ სოფლიოს, რომ ეს მთავრობა ჩვენი მთავრობა არ არის და ეს სლოგანი ჩვენი სლოგანი არ არის. ჩვენ ავწევთ ჩვენ სლოგანებს. ეს არის გმირების და თბილისი გმირების დედაქალაქი და თბილისი სოლიდარობის ქალაქი. ორი სლოგანი ორ ენაზე გაიშლება და ეს იქნება ჩვენი აქცია. რუსული სლოგანიც არის მშვიდობა ერთ-ერთი. აი რუსული, აი ხანდელი პუტინის სლოგანი არის მშვიდობა და მშვიდობით აპირებენ ამ თავისი კოშმარების გადაფარვას და ამ ბავშვების ხოცვის გადაფარვას. რა თქმა უნდა, გათვლილი იყო კალაძე აქამდეც რაღაცა სლოგანებს წერდა, თუმცა ესეც ქოცების გათვლა იყო, რა, აი ყველაფერის გამოყენება პოლიტიკურ სარჩულად. 9 დეკემბრის აქციამდე კი დღეს პარტია ლელოს წარმომადგენლები, ახალგაზრდული ფთა და ასევე პარტიის ლიდერები ანონსებენ აქციას, ამჯერად მთავრობის ადმინისტრაციასთან. 8 საათზე დაიწყება დღეს ეს აქცია და ეს იქნება მდუმარე აქცია, რომლის მთავარი ადრესატი არის საქართველოს მთავრობა, რომლის რეაქციასაც არაადეკვატურს და შეურაცხმყოფელს უწოდებენ პოლიტიკური ორგანიზაციების წარმომადგენლები. ისინი გულისხმობენ ამ შემთხვევაში მთავრობის გადაწყვეტილებას და ქმედებას თუ უმოქმედობას, რომლის შედეგადაც გაკეთდა განცხადებები ხელისუფლების ხელმძღვანელი პირების მხრიდან უკრაინაში დაღუპული ქართველი ჯარისკაცების საკითხთან დაკავშირებით, და მთავრობამ არ მიიღო გადაწყვეტილება ქვეყანაში გლოვის დღე გამოცხადებულიყო, სახელმწიფო შენობებზე დაშვებულიყო დროშები. სწორედ ამიტომ მათ დაანონსეს დღეს 8 საათზე მთავრობის ადმინისტრაციასთან დუმარე აქცია და ეს იქნება მათი ერთგვარი პროტესტი მთავრობის ბოლო დღეების ქმედებების.